ხსოვნებით და მადლობა რომ იღებთ მონაწილეობას ჩვენ გადაცემაში. პირიქით, თქვენ ძალიან დიდი მადლობა. იმიტომ რომ ყოველთვის დიდი პატივია თქვენ გადაცემაში მონაწილეობა ჩვენთვის. მადლობა თქვენ. დღეს საზოგადოებრივი მაუწყებლის საჭარის ტელევიზიისა და რადიოს ალტერნატიულმა პროფესიულმა კავშირმა საგაფიცრო მოთხოვნების დოკუმენტი უკვე ოფიციალურად მიაწოდა შესაბამის უწყებებს. როგორ ჩანს ეს მოვლენები და როგორ შეაფასებდით ზოგადად ამ ფაქტს? კი ბატონო, მე გავეცანი ამ მოთხოვნებს, აბსოლუტურად ვიზიარებ და ვეთანხმები. გარედან როგორ ჩანს მთლიანად ეს პროცესები, ალბათ მე ვიქნებ ორიგინალური და ვერაფერს განსხვავებულ ვერ ვიტყვი გარდა იმისა, რომ ძალიან მკვეთრად ვკაფიოთ ჩანს, რომ ამ შემთხვევაში საქართველოს ხელისუფლებას, ქართულ ოცნებას სურს რაღაცნაირად აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის განეიტრალება და სურს, რომ ჩამოაცილოს თქვათ ის კრიტიკული, ობიექტური, მიუკერძოებელი ელფერი, რომელიც აი ამ ტელევიზიას აქვს. ბევრი ხშირად ამბობს, რომ თითქოს არგუმენტი არის ის, რომ რატომ მოუნდებოდა ქართულ ოცნებას თქვათ მისი განეიტრალება, როდესაც ამ ტელევიზიას თქვათ არ აქვს ისეთი რეიტინგი, როგორიც თქვათ რუსთავიორს, მთავარს თუ ტელეკომპანია იმედს, ხო? კი ბატონო, არ აქვს აფხოლა რეიტინგი, მაგრამ მე ხშირად მიწევს აჭარაში ყოფნა, ძალიან ბევრ ადამიანთან მაქვს კავშირი, ვინც აჭარაში ცხოვრობს და მე ვიცი, რომ სწორედ აჭარაში ამ რეგიონში ეს ტელევიზიას ყავს ყველაზე მეტი მომხმარებელი. ამიტომ წინა საარჩევნოდ სწორედ მათ ინტერესში არის, რომ ეს ტელევიზია, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი დიდი რეგიონი და რა თქმა უნდა მათ არ სურთ მათთვის არასასურველი შედეგის მიღება არჩევნებში. ამიტომ წინა საარჩევნოდ ეს პროცესი მოგეხსენებათ, რომ უკვე დიდი ხანია დაიწყო და დაიწყო სწორედ იმისათვის, რომ წინა საარჩევნოდ ქართულ ოცნებას კონდეს ესეთი მოსუფთავებული გარემო და აჭარის ტელევიზია მას არ უქმნიდეს არანაირ საფრთხეს, იყოს ესეთი მამებლური მისი მაქებარი, რომელიც მას დაეხმარება, რომ გაიმარჯოს არჩევნებში, მაგრამ საბედნიეროდ ამას ვერ მოახერხებს. მე უკვე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ ჯერად და მწამს ყველა იმ თანამშრომლის, რომელიც აი ასე აქტიურად იბრძვის საკუთარი უფლებებისთვის და ვიცი, რომ თქვენი და ამ ადამიანების დამარცხება უკვე სრულიად წარმოუდგენელია. დიახ, გარდა რეიტინგებისა, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია იდეა და ამ შემთხვევაში ის იდეა, რომ ჩვენ ვმუშაობთ საზოგადოებისთვის, თუმცა მაინც აღმოჩნდით, ასე ვთქვათ, მიმდინარე პროცესებში და ჩვენ აღმოჩნდებოდით. ერთადერთი რაღაც მინდა უბრალოდ დავამატო, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის ისტორიაში რო ავიღოთ ორივე საზოგადოებრივი მაუწყებელი, როგორც საქართველოს საზოგადოებრივი მაუწყებელი, ასევე აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებელი, თქვენს პირობებში და აი ამ პერიოდში შეიქმნა პირველი პრეცედენტი იმისა, რომ ეს საზოგადოებრივი მაუწყებელი არატარებდა ხელისუფლების ინტერესებს, არიცავდა მათ უფლებებს და არ იყო ესე ეგრეთ წოდებული პროსახელისუფლო არხი. ანუ თავისუფალი მაუწყებლობის შემთხვევა პირველად მთელი ამ საზოგადოებრივი ტელევიზიების არსებობის ისტორიაში პირველად დაფიქსირდა. ამიტომ რა თქმა უნდა, რა ამას ყველანაირად შეეცდებოდნენ, რომ ამისთვის შეეშალათ ხელი და აუცილებლად შეეცდებიან, რომ აი ესეც მოგუდონ და მოახჩონ. მაგრამ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის აი ამ გმირი პროფესიონალი თანამშრომლების საფუძველზე მე ვფიქრობ, რომ ისინი ვერ გაიმარჯვებენ. სწორედ ამიტომაც გვაქვს საზოგადოების იმედი. დიახ. და გარდა კონკრეტულად ჩვენი მაუწყებლისა, ჩვენი მაუწყებელი არც პირველია და არც უკანასკნელი, სავარაუდოდ, ვინც ამ ბრძოლაშია და განსაკუთრებული ყურადღების ცენტრში მოექცა. და როდესაც ვხედავთ მედიაზე გაძლიერებული თავდასხმის ფაქტებს, რაზე მიგვანიშნებს ეს, გულისხმობს თუ არა ეს ყოველივე იმას, რომ მიაღწია ხელისუფლებამ გარკვეულწილად კრიტიკულ ზღვარს. კრიტიკულ ზღვარს, რა თქმა უნდა, ხელისუფლება მიაღწია, ის აკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ რაღაცნაირად მოგუდოს აი ეს კრიტიკული სამწუხაროდ ჩვენ არ გვესმის ხმა, გადავამოწმოთ დასება დაბრუნდა და
ხალბატონია დაუბრუნდით თქვენ და პრეტერში ახლა უკვე ისმის თქვენი ხმა კარგად ისმის შეგვიძლია გავაგზავნოთ საუბარი. კარგი. რა თქმა უნდა ხელისუფლებამ უკვე მიაღწია ამ კრიტიკულ ზღვარს იმისათვის რომ აბსოლუტური კონტროლის ქვეშ ყავდეს ან კი შეაშინოს და აშინოს ესა თუ ის ტელევიზიები ვიცით ჩვენ რო აქ არსებობს რაღაცა სასამართლოში დავები აქვს სხვადასხვა ტელევიზიის წარმომადგენლებს და ეს არის ერთ-ერთი მეთოდი, როგორ შეიძლება შეაშინო როგორც მფლობელები ტელევიზიის, ასევე მენეჯერები და ჟურნალისტები, ხო? რა თქმა უნდა, ამას ცდილობს, მაგრამ უკვე წარმოუდგენელი არის, რომ რაღაცნაირად დაადუმოს ყველა ტელევიზია. ერთად ის უბრალოდ მაინც თავის მცდელობას არიშურებს და მაინც ამისათვის იბრძვის. ბევრი არაფერი გამოვა. ერთადერთი მე მინდა ვთქვა, რომ ყოველთვის აი ეს ჟურნალისტური გაერთიანებები, ერთობა და როდესაც ჟურნალისტები შიგნით გადაწყვეტენ ხოლმე, რომ საკუთარი უფლებები დაიცვან, ამის წინააღმდეგ ვერც ერთი ხელისუფლება ვერ იბრძოლებს შედეგიანად და ვერ გაიმარჯვებს ვერასოდეს. ამ ხნის და ამ წლების განმავლობაში ხა იცით, რომ ყველა ხელისუფლებას ჰქონდა ეს ცდუნება და ახორციელებდა კიდევაც აი ამ ცენზურასაც და სხვადასხვა ტელევიზიების. ხო, ყოველთვის იყო ეს, ეს ხელისუფლება არც პირველია და არც უკანასკნელი, ვინც ამას შეეცდება. და რატომ ვერ მივიღეთ, ასე ვთქვათ, ისტორიული გაკვეთილი და რატომ ვერ გადავიდა მედიის ხელშეუხებლობა ჩვენს ისტორიულ გამოცდილებაში, თუნდაც წინა ხელისუფლება ხსენეთ და სხვა ხელისუფლებები. რატო ვერ მივიღეთ ეს გაკვეთილი გამოცდილების? აიცით რა არის, მე თქვენ კიდევ ამასაც დავამატებ და ვიტყვი, რომ იმიტომ რომ ხშირად ჟურნალისტები იყვნენ ხოლმე თავისი მფლობელის ხელში, მფლობელთან ხშირად შესაძლებელი იყო ხოლმე მოლაპარაკება, გარიგება, ყოველთვის რაღაცა უშლიდა ხელს და ვერ შეიქმნა ისეთი პრეცედენტი, სადაც აი დაიწყეს ბრძოლა ჟურნალისტებმა და გამოიმარჯვეს ბოლომდე, ხო? ისე რომ ხელისუფლებას დაანახეს, რომ ჩვენ ვერაფერს ვერ დაგმიშავებთ, თქვენ ვერ შეზღუდავთ ჩვენს თავისუფლებას. ვთქვათ, რუსთავი ორის შემთხვევაში ახლა ტელეკომპანია მთავარი, ხო? ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, ის ბრძოლა, რასაც როგორც ჟურნალისტები იბრძვიან და მთლიანად ეს ტელეკომპანია, რომ დახურვით, როგორც კი რუსთავი ორი უკვე აღარ იყო, მათ სასტრაფოდ გახსნეს ახალი არხი, მაუწყებლობენ და აქვს არანაკლები გამოხმაურება და რეიტინგიც კი. მიუხედავად ამისა, ჩვენ ვიცით, რომ მაინც ამ არხის უკან დგას გარკვეული ძალა, თუნდაც პოლიტიკური ძალა. ეს მაინც იწვევს ხშირად რაღაცა სკეფსის მაყურებელში, მოსახლეობაში, ხო? შეიძლება ჩემთვის და თქვენთვის არ იწოვდეს, მაგრამ მაინც რაღაცა უხერხულობა არის ხოლმე. თქვენი შემთხვევა და თქვენი პროტესტის შემთხვევა, მე რატომ ვამბობ და სულ ვიმეორებ ამას, რომ უპრეცედენტო და უნიკალური არის? არის უნიკალური, იმიტომ რომ თქვენ ხართ და ეს კოლექტივი, რომელიც ამ საზოგადოებრივ მაუწყებელში მუშაობს, რომელსაც ზურგს არ უმაგრებს არც ერთი მილიონერი თუ მილიარდერი, არც პოლიტიკური პარტია თუ რომელიმე ძალა, არამედ თქვენ იბრძვით თქვენი საკუთარი პროფესიონალური უფლებებისათვის. ამიტომ მე ყველაზე ოპტიმისტურად ვარ ახლა განწყობილი და ვფიქრობ, რომ აი ასეთ შემთხვევაში ძალიან რთული არის ჟურნალისტების დამარცხება და ასეთ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, სოლიდარობაც და გულშიდგომაც კიდევ უფრო დიდი იქნება და არის. მე ვხედავ, რომ მართლაც არ გამიგია განწყობილი აზრი თქვენ ტელევიზიაში მიმდინარე მოვლენების შესახებ, ყველა ერთხმად აღნიშნავს მხოლოდ და მხოლოდ იმას, რომ კი, აი ამ ჟურნალისტებს ავიწროვებენ და მათ უნდათ რომ რაღაცნაირად ჩამოართვან ის თავისუფლება, მიუკერძოებლობა, ობიექტურობა, რომელიც ამ არხზე არის და მათ გააჩნიათ. თუმცა მაინც ხდებოდა დაკავშირება, ჩვენ დაკავშირება სხვადასხვა პოლიტიკურ პარტიასთან თუ იცით რა არის, ხო, მაუწყებლობასთან. ძალიან ხო, კი, რა თქმა უნდა, ამას ქართული ოცნება, ქართული ოცნების მართველობა. ხო, შეგრძნებულად კონკრეტულ პარტიას არ დავასახე. საქმის კეთებაზე, არამედ იმაზე,
რომ შენ ხარ ნაცი, პირდაპირ დაგიძახა მე პირადად, რომელსაც მეც ასევე მეძახიან და ამასწინათ ერთ-ერთ ჩემს ასე ვთქვა კოლეგას ვუთხარი, რომ ძალიან დიდი ბოდიში მე ნაციონალურ მოძრაობას მაშინ ვაგრეტიკებდი, როდესაც თქვენ ჯერ კიდევ მთავრობაში ბრძანდებოდით, თქო და ასე არის, ნუ მი ამას ნუ მიახცევთ ყურადღებას, ეს არის მათ ხელში ესეთი უსუსური იარაღი, რომ ყველას თითქოს ეს არლიც მოგაწებებენ და შეგვიშინდება ახლა ჩვენ, რომ ვიღაცა ნაცი არ დაგვიძახოს და ამიტომ აღარ გავაკეთებთ იმას, რასაც აქამდე ვაკეთებდით. ეს არის მათი ხელში 8 წლის განმავლობაში იარაღი, გარკვეული წლების განმავლობაში ეს მუშაობდა, შეიძლება გარკვეულწილად დღესაც მუშაობს, მაგრამ ჩვენთვის ამ შემთხვევაში რაც უფრო მეც დაუძახებენ ახლა ნაცს თუ რაღაც არ ვიცი სხვა პარტიის წარმომადგენელს, მიტუარესი მათთვის, იმიტომ რომ თვითონ ახდენენ თავისივე აი ამ იარაღის დევალვაციას და საბოლოო ჯამში ისინი ვერაფერს ვერ მიაღწევენ. ასე რომ არ მიაქციოთ ყურადღება, პასუხის ღირსათაც კი არ ჩათვალოთ ასეთ შემთხვევაში, იმიტომ რომ ყველა ადამიანმა კარგად იცის, რომ თქვენ უკან არანაირი პოლიტიკური ძალა ადგას და თქვენ ხართ პროფესიონალები, ჟურნალისტები, რომელიც იბრძვიან საკუთარი თავისუფლებისთვის და ფიქრობენ, რომ უნდა იყვნენ კრიტიკულები ნებისმიერი ხელისუფლების მიმართ, ვინც არ უნდა იყოს ქვეყნის სათავეში. თუმცა ბრძოლის საჭიროება მაინც დადგა დღის წესრიგში. თქვენ ბოლოს აუცილებლად უნდა გკითხოთ, თქვენ როგორ ხედავთ, როგორ უნდა დავიცვათ, შევინარჩუნოთ დემოკრატიული მედია საქართველოში? აი ისე როგორც აკეთებთ ამას თქვენ, ყველა მედიის წარმომადგენელმა უნდა ისწავლოს თქვენგან ამ შემთხვევაში ის, რომ აი ახლა ძალა არის მათ ხელში და შეუძლიათ, რომ ამ შემთხვევაში გიორგი კოხრეიძეს გულისხმობ, მე ვის ხელშიც არის, რომ შეუძლია განცხადების საფუძველზე გაათავისუფლოს ერთი რედაქტორი, მენეჯერი, პროდიუსერი თუ დირექტორი, აღარა აქვს ამას მნიშვნელობა. მიუხედავად ამისა, ის ვერ დაითხოს ყველას ტელევიზიიდან, ამიტომ არავინ თავისი ნებით არ უნდა წავიდეს, ყველამ უნდა იბრძოლოს ბოლომდე. თქვენ უნდა აი ბოლომდე მიიყვან, ძალიან დიდი პასუხისგებლობა გაქვთ და აი მართლაც აი არ ვიცი, შემოგნატრით და გიყურებთ ყოველდღიურად ყოველსაათობრივ რეჟიმში, იმიტომ რომ თქვენ აი თქვენი გამარჯვებით უნდა შექმნათ ის პრეცედენტი, რომ აწი და ამის შემდეგ თუ კი თქვენ გამარჯვებთ, ამის შემდეგ უკვე აშჯერ დაფიქრდებიან, ვიდრე დაიწყებენ თავისუფალი მედიის შევიწროებას და თქვენ იქნებით სწორედ აი ამის უპირველეს ყოვლისა ამისი საბაბი. მადლობა მხარდაჭერისთვის. ჩვენს როგორც შეგვიძლია, უნდა გარეთდან დაგეხმაროთ, არ ვიცი მე სულ ვამბობ, თუ საჭირო იქნება ფიზიკურად ჩვენი გვერდში ყოფნა, ზათავარ ჩამოვიდეთ კიდევაც და დარდგეთ თქვენ გვერდზე და მარტო არა ვარ მე ამ შემთხვევაში, ბევრი არის ვინც იგივეს აცხადებს. მადლობა მხარდაჭერისთვის და მიმდინარე პროცესების ფონზე აუცილებლად უნდა გკითხოთ კომუნიკაციების რეგულირებელი კომისიის მიერ ასე ვთქვათ კანონ პროექტის შესახებ, რომლის განხილვის დაჩქარებასაც ითხოვენ ბოლო თვის განმავლობაში. კანონ პროექტი ძირითადად სიძულვილის ენის რეგულირებას გულისხმობს, თუმცა საინტერესოა თქვენ რა კავშირს ხედავთ კონკრეტულად ამ კანონ პროექტის განხილვის დაჩქარების პროცესსა და ზოგადად ჩვენს მედია სივრცეში მიმდინარე პროცესებს შორის? ისევ და ისევ არის კავშირი ამ შემთხვევაში არჩევნებთან, რა თქმა უნდა ამის დაჩქარებული წესით განხილვა და მიღება, მაგრამ ამ შემთხვევაშიც აქ უკვე ყველამ ერთად ჩვენ უნდა რაღაცნაირად ვიბრძოლოთ და მოვიპოვოთ ის, რომ ეს კანონ პროექტი არ იქნას მიღებული, იმიტომ რომ ეს ძალიან ძალიან დიდ საფრთხეს უქმნის სიტყვის თავისუფლებას. ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ არა მხოლოდ აი ამ ახალი კანონ პროექტის წინააღმდეგ ბრძოლა, არამედ ყველა ტელევიზიის, ყველა მაუწყებლის მენეჯმენტი იქნება, თუ რიგითი ჟურნალისტები, ყველანი უნდა დავждეთ და მოვიფიქროთ, როგორ გავხადოთ ჩვენი თვითრეგულირების ორგანოები უფრო ეფექტური იმისათვის, რომ შემდეგ არავის არ ქონდეს საქმელი, რომ სიძულვილის ენის ტირაჟირება არის რა თქმა უნდა დაუშვებელი. მაგრამ საქმე იმაშია, როგორ ესმის სიტყვაზე ირაკლი კობახიძეს სიძულვილის ენა და რა დეფინიციას მისცემს და როგორ მესმის მე ან თქვენ. ამიტომ ის, რაც ჩვენ შევთანხმდებით და რაც შევთანხმდებით თუ რა არის ეს სიძულვილის ენა და ის, რომ ჩვენს მაუწყებლობაში არ უნდა ისმოდეს ეს და ამაზე ვიტყვით უარს, შემდეგ უნდა აუცილებლად ფაქტია, რომ ის თვითრეგულირების მექანიზმები, რომელიც აქამდე არის, არ არის ისეთი ეფექტური,
და ჩვენ თვითონ უნდა ვიმუშაოთ და ვიშრომოთ იმისათვის, რომ ის გამხადოთ უფრო ეფექტური და უფრო კმედითი. ესეც უნდა გამოკეთოთ პირველ რიგში ჩვენი მაუწყებლისათვის, იმისათვის, რომ მართლაც ჩვენს მაუწყებელში არის მოდეს სიზულვილის ენა, არის მოდეს დისკრიმინაციული გამონათქმავები, არ იყოს ცილის წამება, ასეთი ტიპის გამონათქმავების ტირაჟირება. ეს პირველ რიგში ჩვენ გვჭირდება და მეორე რიგში ჩვენ გვჭირდება იმისათვის, რომ სახელმწიფომ არ გადაგვიწყვიტოს ჩვენ რა არის სიძულვილის ენა, როგორ უნდა ვილაპარაკოთ და როგორ უნდა მოვიქცეთ. გასაგებია. ამ ეტაპზე პირველ რიგში ის ფაქტს, რომ ჩვენ ყველანი ერთად უნდა ვიბრძოლოთ იმისათვის, რომ ეს ახალი კანონ პროექტი არ იქნას მიღებული. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად და რა თქმა უნდა, მადლობა სოლიდარობისთვის. ნინია კაკაბაძე. ჩვენ ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. ალბათ ნინია კაკაბაძე იყო ჩვენი სტუმარი, მედია ანალიტიკოსი.